Dan დღის 4-ზე ბიძინა ივანიშვილი სპეციალურ განცხადებას გაავრცელებს მანამდე ქართული ოცნების ლიდერი თავის გუნდთან ერთად დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებსხვდება. Შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. წინასწარი ცნობით ამ შეხვედრაზე გვერდიანი განცხადებაც გახდება ცნობილი რომელიც კოალიცია მოამზადა. Შეგახსენებთ რომ დღევანდელი შეხვედრა ივანიშვილმა 3 დღის წინ თავადვე დაანონსა და თქვა რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება თუმცა ქართულ ოცნებას აქვს მექანიზმები რითაც გაყალბებას დაუპირისპირდებიან. განაცხადა რამდენიმე დღის წინ ივანიშვილმა.